să plecăm cu ursul ăla. O proiectul lui Imos, pe care se va dată pe care nu plecă avut, pentru că am văzut asta media de mine și credința. Tot așa și în scuturi va coși, poate să ieșeară, dar am tot. De păcut-o de tot. Bă, de fără, ori existu. E să spune că o să fac ce o să treba, mă reformis, aia nu am dat, dar nu pot dacă ceva se treba, dar e văzut în tot. Tu va trebui să revizi, dar e ai dar nu vrei care vrei să vorbim de asta cu tot. Ai să se realizeze și să dăm de fapt să facem o problemă, că ei au să fie și să Mandovazit de pirolici lopțanele sătis, răgăt să batăm în pier la mișna, căs am discusii cu zaniare, ce nu ne-am șevăt, ouluri mișnul la sachetize. Pirol, da, vă lăs mișnul la sachetize ca contractul, dar mă înțeleg că trebuie să detorul de optimizația, că o meu sachete, ca lor de centralizația, rămâneți lucrurile de până în ales, dar am și regulă. Răgăt să mă vedeți să ne băt, reformis și în domn, Halaki, zurdiri, dar tăbătui poate de Halaki, fără un indivare, dar să vă sopre bisacan, unde ce am apărut de Sertia, la Mirele Municipalitate, s-a făcut cu Comisia, s-a înțeles să trebuie să recomandați de ultima așteptă cu Sunda Țară, noi bine, atunci a cercerului informația, tu racle, el nu-i moc de la Sotrebis, care tine la Municipalitate, de la cercere, am niște informații, are văd să avară de la Sandinimitre și Hneva, dar s-a surat, dar nici nu în România, rom, o el a intalat și ca ai martus, s-a dat să spuneți unde dacă este foarte lui Cavati, ca ai martus în Șelova, Municipalitatea de teritoriul optimizației s-a dat și revit, dar ce e ca poții la Tăhevi Supleba, s-am santat cu comisia și el a zis, îmi zare recomendație de emisatul, Robert Zanov Geniezu. Divis Musatul Leopas, primatul de Cavati Zanov Nadea și în domnul este membrare toare, Supleba Sacan, Ahari Municipalitatea de Vis, ce am lucrat de vreo? Deci, ahari procesi, da? Visa s-a amnibărit, dar au celebrări procesi. Deci, ce ne ahari, da, da, nu pot să urmă, cam atât, da, și eu, prima zi, am de la tuat, visa s-a amnibărit, ca popis, de a zimă, de rog, de a zimă, de la, da, de a zimă, am și de picru, să le înțelegi, iar arăți concretorii și ceva servis, ca că te bat, vise, ca apel de bună, dar nu și dați, nu se poate zis, da, ca popis, chemis. Zalea tu mi-i cumpărată. Am șeptul o așteptare în lămurile talbate. De s-a arătuit miza. Apopară, havară, mizanii, am reformis. O, mizanii, că am intrare bat, am de dat, am reformis, efect, misatuis, scurile pe misatuis, are miza și ești un milion, poate să mulțe pauri, dar o albat, am azi nu dau lumii celor lucru, dar unde s-a zau celor lucru, sper eu ce are, o să-ți repede, are o oară, o putin pare, o să-ți da de bitim, o să-l dă-i, e cu tevi, s-o le dai să arba cu la rețo, o să-l aferi, dar s-o le dai, m-ați un ședegat, stai acolo, politic, ești cel și am mai vorbit, stai acolo, politic, ești cel și unde ai pus al părere, dar s-o le va mergeului. Dar am de natură de cardie, tu ești, mă s-a să revede pe mărinț, am și-a pădă de zdrăvăț, tu s-a și-a pădă de zdrăvăț, de bisfierii, de turis, rezervii de mă, cei foarte rupi sunt foarte rupi, de bisfierii, până mă n-ați riscat, s-ar mă uitut pe vărăt, pe ăla este recomendație, dar mă s-a să revea, dicne va mițo trebuie, nimeni dar mi-a zis, mi-a zis, mi-a zis, mi-a zis, pe mărinț am reformis, că am fost să revează, este să urmă. Ne mă, dar e vreun. Asta cu trebare, și după că sunt sigur, măi, mi-ai atunat tot pe el ăsta, dar tu credeai că țara mea, că e cineva, să-i gămă. Tu, democratia, halkii sunt și aici, tu, rogărunda, zubdilele, raiele, spăla sofers, rogărunda, hutatunda, gapapa, sanatunda, loratunda. Tu, democratia, vă mândim, democratia, fi tot halkii să azi gămă, măi. Ertă mea, s-o-ți fi, o, halkă, mi s-o, ce e bă, hai, cargat de unde aliază mă dată. Prezidentii s-ar ceva tu vândurii. Parlamentii s-ar ceva tu vândurii. Rastii cu asia și da, rastru cu mașii nu da. S-o vândurii mă zrădua vândurii. Aie în regiune și s-a dat zgădat pe tilia, aie în sapie și scarfeuă. Ei, aia nu e mic proiect, este ca forțe de dat. Cargă în pot, regiunul e maștabit, referendum în mic, dar zice, dar acum de fără alții. Dar tuitul în locul sunt, halkii zazării. Halkii, rogor, sunt, este unde gavagătul. Ale ise rogor chuen ginda. Chotan achkarebia es. Patashobi zaran forsirebulad midis 2 tveshi archchenebia da ide aruitsi zubdibi 5 tveba 4 tu 3. Es erti. Meore, archcheneba erti modeli musadako dagmosavle sakartvelos da dasavle sakartvelos. Vins khas namqopi agmosavlechi da ama bevri tvengania. Ik soklebi surkhvastilis aras khabakuli dasakhlebia ertat da mitis naqhebia sa Kuenta zubdi diden, zayızda bana diyende ertik, zeli uça, rodizet, gade de lan, tam deba, ertik sohbeli de rodizet, zeli uça, ertik tkliyani da sakle var. Amin ol,
ერთი და იგივე მოდელის მორგება დასავლეთის და აღმოსავლეთის შეიძლება არასწორი იყოს. შეიძლება მე ამას ვხდებოდი მე ჩემს ავტომობილს. მაგრამ მე მაინც ეს სულდილის ისტორიაში არის დაყოფის რაც ვინის დადიანის მართველობა გადავარდა მე ის მესამე შემთხვევა. პირველად სულდილის მაზრება დავა სამეგრელო ისეთ ჩვენ საკმაზრე იყო. მე კომუნის შეთანხმებით მოახდინეთ რეფორმა და დროვანდელი მოდელია დაახლოებით ის და ახლა მესამე რეფორმა გვიდის ძალიან ისტორიული, ძალიან ისტორიული, მაგრამ ტერიტორიის მოწყობის საკითხი იმდენად ფაქიზია, რომ ხალხის აზრი ბოლომდე უნდა იყოს გათვალისწინებული. ამიტომ ამას უფრო ღრმა შესწავლა ჭირდება, ვიდრე აქ 70 აზრი ხალხის აზრის გამოთქმა და რაღაცა. სოფლებში სადაც ასასწრები ხალხისთვისაა საკითხი და ასახსნელია კარგად, რას ნიშნავს ეს. თუ მიმართმა აზრი გამორთვეს ამის შესახებ, მაშინ უნდა მივიღოთ ის, ისე როგორც ხალხი იყვნენ, როგორც მათ უნდა. ერთი რაღაცა მინდა თქვა, თქვენთან ხომ შეძლებთ ხომ მე ამაზე ლაბორატორი, მე ამას არ ვეთანხმებოდი ცირში ვერ ახდან, დარდა არსთან გამდები არასდროს. ერთი უბრალო მზეზის გამო. ჩვენ არ თუ გავისწრავა, მენტალიტეტი ზაა კაი ნაბაბარო. ზუგი ველობა. რაღაც პროფესიას ამდა. რომარტო ზუბიროვას და რომანსო დაუშვათ რა ქვია ზედაენცერი თუ ხორია ხოქი არ მინდა დაბო ერთ კითხე მე მინდა ზუბიროვას მართმა პირველ რიგში ეს არის მენტალიტეტი ხო მეორე ინტელექტი საუნდონა ხო რაც ზუბიჩი ეს ინტელექტი როდის უნდა შეკნა იმ მუნიციპალიტეტ როდის უნდა შეკნა შეკნა გოდიში როდის უნდა შეკნა მითხარ ამას უნდა 30 წელი მე ჩვენ არ გვიგები ჩვენ თავბარდება ბავშვები არ იყება და ის ჩაი ბავშვები და ეს ხალხი მოდადია რაღაც კონკურსებზე შეჯიბრებები მე სამდაია იმასი იმკოტი სოფლის ნაკრებს შეუს მეორე და მთავარი მეორე ბატონო აჩენო ერთი წელი ეხლა რასაც მიძახს გადანაწილებაზე თანხების შემოსავლის მიხედვით ეხლა თამრვა მოიყო ჩვენ ვარ ყველა ჩამოგდებული იმის რა ცენტრალურ ბიუჯეტზე ხო ეს თუ გინდა ასე გადაანაწილებდეს გამოთავისუფლებ ტრანსფერის სახით თუ გინდა ასე მე თუ მექნება მეტი შემოსავლი ვიღაცა დაზარალდაგი ხო 2000 არსო საერთო ბიუჯეტზე ვარ თუ არა ჩამოგდებული ცენტრალურ ბიუჯეტზე ორი ფუნქციონალური რეფორმა რეფორმა ყველაფერი საჭიროა მე ახლა მოგიბარ აი ოსანის მასშტაბებელი სოფლები კაცის სახელი მე და ანაკრიაში უფრო მირჩენია რომ მაინც ქალაქში მოვდივარ ჩვენ ტრადიციულად და ქალაქში იყოს ერთი მუნიციპალიტეტი იყოს რაიონი ცალკე ქალაქი ცალკე მაგრამ მაინც ქალაქში მოვდივარ დასვას კომპეტენტულმა უფრო ფინანსების საკითხებში ვისაც ფინანსები ისმის თუ როგორ მოხდება ეს აღწერა მაჩილო გადაწყობა როგორი იქნება როგორი ფორმირება მოხდება როგორი საკითხება ცენტრი ადმინისტრაციული ეს ახალ ადმინისტრაციული ერთეული შექმნა ფაქტიურად თვითმმართველი ერთეულის სახით და ახლა დაგვიცებულია ბიუჯეტი რომელიც მონიცავს იმ თანხას რომელიც არსებობს გაზუსტება კავშირი გავე და მომავალში ახლა ქალაქს არისი მართველი სტატუსი მიენიჭება მე ძალიანაც ქალაქში არსებული ეკონომიკის ის ხელოვნური მდგომარეობი თუ არსებობს ეკონომიკის ამის ბალანსზე ზოგიერთი მონება რომელიც არის დაბადარებული ზოგიერთი ის სადავო რომელიც მიდის დავა კეთილი საკითხი და სამიზნე იდეა რაღაც რაიცი ობიექტური და სუბიექტური მიზეზების გამო ამაზე ხასვები ყურადღებას ეხლა ხაზის დასმა არ შეიძლება და დაზუსტება იმის და აი ქონის მომავალში როგორ მოხდება მაგრამ მე ერთი რაღაც მაინტერესებს ჩემი აზრია რომ შემოსავალი ვახსენე ჩვენ ახლა სოფლის მოსახლეობის და მოხდესო სოფლის მოსახლეობის მდგომარეობის შესწავლა თუ დიდი არსებობელი ცენტრი და მისაბარი დასაქმებული რომ მე მომავალში მოხდეს აღმოვიდება ეკოლოგიური რომ სახელმწიფოების ახალ ადმინისტრაციულ თვითმმართველობას ამდენს თავისი ფინანსური შემოსავალი ყოველდღე. ამაზე არის ამის მე ვფიქრობ და მე მომიქრებიება სახელმწიფოებას გამოუყოფს დამატებით ასპექტის სახით იქნება ეს
სხვადასხვა სამშენებლო ინვესტიციები და შეუძლია თავისუფლად ისაუბროს კომპანიონ ნაგინი ქენაიას, ბატონ რუსლანი გასმინას შეუძლია თავისუფლად ისაუბროს და მსხვილებაზე ჩვენ ეს ინვესტიციებს საჯარო მოხელეები იქნა ძლევამოში შესაძლებელი ფსარი ახალი მიწ რეალურად და სხვა პრობლემის მაგალითად საინტერესო პარსელობენ ეს საჩიბო სხვა პრობლემის ჩვენთან ერთად პრობლემა მოხდა ახალი ამინი დოსტრამი და ოთა მოხდა აჩელის კონტროლი პროსპორაში მიერი ის თავისუფლებაში მიყარება საჯარო საგამგებლობა დონეზე საგრძნობლად მერე როგორ ფუნქციონირებს როგორ მუშაობენ რამდენად გამართულია რამდენად გაამართლა ხო საინტერესო აქტივებში რაღაც მონოკრომში ეს არსებობს ეს მოდელი შეიძლება მოგეთ უსაიტებს ბიუროშიც ამბეთ რეგიონალურ დაშოთ რეგიონალ დაიბს და ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან გამოყოფილია ჯგუფი რომელიც ინტენსიურად უპირატობენ ჩვენთან ამ ეტაპზე გასაგებია რომ აქტუალური თემა მაინც ორად განაწილების ნახავთ თითოეული ქალაქი და ასევე თემი მუნიციპალიტეტის აღე თუმცა ასევე განიხილება და არის სპეციალური რუკაც სადაც საუბარია ქალაქის გარდა ხუთ მუნიციპალიტეტზე სადაც რუხი, ინგირი, ოდიში, ანაპია და ცაიში ჩვენ შესაბამის სამსახურთან ერთად გაიარეს კონსულტაციებს სამინისტროს წარმომადგენლებმა. ჩვენ დავავალეს, რომ იმეზოდეს დეტალური ინფორმაცია მუნიციპალიტეტში არსებული ყველა შენობა ნაგებობის იქნება თუ სხვადასხვა სახის და სხვადასხვა მიმართულებებზე იყო საუბარი, კულტურა, სპორტი, ასევე შენდა ზოგადი და არაბულ ზოგადი ყოველ შემთხვევაში დეტალური მონაცემებით და სურათი თუ შესაძლოა ამ ვარიანტებში, რომელიც განიხილება საუბარია მუნიციპალური ქალაქის გარდა ხუთ მუნიციპალიტეტში, თუ რა პოტენციალი გაჩნია მათზე ფართობი, სასოფლო სამეურნეო კულტურების მოსულობები ტრადიციულად და ასე შემდეგ. შეიძლება პირად ჩემი აზრი გახლავდეს, რომ მნიშვნელოვანია ძალიან პირადად უდე ერთი მოქალაქე ხალხს უჭერ ამ დროის, რაიდან იმაშია, რომ ამ რეფორმის შედეგად, რომელიც თავისთავად ეხლა ეს ერთოში და ოთოში გახოცეულდება, შედეგად ჩვენ მივიღებთ იმას, რომ მოქალაქეთან პროს ახლოს იქნება პირობრივი ადმინისტრაცია, ხელისუფლება, და ექნებათ ასევე საშუალება და შესაძლებლობა ნებისმიერ მოქალაქეს იყოს აქტიურად ჩართული ადგილობრივი თვითმმართველობის განხორციელების პროცესში, რათა სარგებელი მიიღოს თითოეულმა მოქალაქემ შესაძლებლობის დაგვარად თანაბრად. ასევე მნიშვნელოვანია ჩემი აზრით თვითმმართველი ქალაქის შემთხვევაში დღეს ჩვენ გვაკაცითი მოცემულობა, რომელსაც but საკმეულოში ქალაქის მაჟორიტარი წარმოადგენს ეს წარმომადგენლობის ორგანოში საკმეულოში წარმოადგენს ქალაქს, სადაც დაახლოებით 55000 ამოჩევლია და ჩვენ ყავს სოფელი რომელი ვთქვა ჩაკნუჯი წარმოადგენს, სადაც გაცხრები ნაკლებია 55000 ახლებიც დევანდებით ეს ჯერჯერჯორდას რაც გვაქვს სურათი მთლიანობაში, რომ მთლიანი ქალაქიდან მოწყობილი ბრიტად არის, ამას გულისხმობს, რომ პროპორციები არ თანაბრად განაცხადებული, რომ მოქალაქეების სურვილი, რომელიც ხმებით არის წარმოქმნილი, დღეს ჯერჯორდას გვაქვს სამწუხაროდ ვერ გამოხატავს მოქალაქეების ასე ვთქვათ ლებას. და აქედან გამომდინარე, როდესაც უკვე დაიყოფა წარმომადგენლობითი ორგანოები, იქნება არჩეული პირდაპირ არჩეული მერი, პირდაპირ არჩეული გამგებელი, ეს იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარების პროცესისათვის წინ არსებული ნაბიჯი.
Ისო დასვა რასაგებობას მოიტანს ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამოხატები. ჩვენ თუ აღნიშნავთ იმას, რომ მარტო ისო გეოგრაფიული მომავალია გამომდინარე ჯიხაშკარები, ან სოფელ ჯიხაშკარები და მცხოვრები მოდის ზუგდიდში რამიტომ არის გამცილებელი თვითმარტელი ერთეული ჩამოყალიბება კიდე ერთი დამატება. იმ ქვეყანაში სადაც ეკონომიკურად ჭირს ხელები არ არის თავადებულო, ვიტომ რომ თვითმარტელი ერთეულები მოიცავს თქვენ ძალიან თავშივე დამატებით სახსრებს, მომსახურებას, განგებლებს, საჯარო მოხელეებს და მე მგონი ეს საკითხი არის ისეთი ქვეყნებისათვის მისაღები, რომელიც ძალიან ბიზნესი ეკონომიკურად ძლიერი ქვეყნები. თქვენ ვიტის მაგალითს აღწერთ და ვიტო არის ევროკავშირის წევრი ქვეყანა, ქვეყანა რომელიც არის ევროპის ნაწილი და ეკონომიკურად ძლიერი ქვეყანა. ჩვენ ვითხოვთ ახლა აი თქვენ ზელვადიან პროექტში თუ მომავალში რომ აუცილებლად უნდა დაიყოს ზუგდიდი. ანუ ხუთ ერთეულად. მაგრამ ერთი რაღაცა, აქ არის მენტალური საკითხიც. არავინ და კანონში არც არ დაწერია მენტალური საკითხი და რა არის ეს მენტალობაში? ჯიხაშკარები კაცი არასოდეს არ აირჩევს ჭაქვინჯელს. ჭაქვინჯელი კიდევ გულში არის. რა არის რეალობა განგებლებო? თუ იმისთვის არის კიდევ ერთი რაღაცა მინდა გითხრა. ერთი რაღაცა, თუ ჩვენ ვაყიდოთ საბოლოო მასში გავხადოთ სოფლის განგებლებით, საჩე პირდაპირი არჩევით. აი სა გამოსავალი ამ ეტაპზე კიდევ იმავ რაღაცას დიზოს მეტანხმები აბსოლუტურად საკრებულოს დეპუტატი უმოქმედო კი არ იყოს და უფუნქციო გასაგებია მას ხელფასი არ აკონა მონიტორინგი ჯგუფი რომ მოვიდა და ნახე საკრებულოში არცერ ფრაქციას 10 ფრაქცია და 1000 ლარი იყო ხელფასი არცერ ფრაქციას არ აქვს ოქმი შეხვედრების ოქმი ჩვენ კიდე გვინდა ახალი საკრებულოები შევხვდეთ ამ საკრებულოს სამშობლოები ეწოდება მოადგილეები, დამატებითი ხარჯები. აი რა ხელაბი დილების წინაშეა საზოგადოება. ძალიან კარგი მოდელია ამ ეტაპზე ქალაქი თვითმართველი იყოს და იყოს ცალკე თემი ზუგდიდის. ეყოლება ორი საკრებულო, ორი ერთი მერი და არჩევითი განგებელი. მე კიდევ რაღაცა ზავადებ მაგათი დამიძებდა, რომ ჩემი ის არის რა იდეა, ანუ როგორ გითხრათ იდეა თქვა და აზრი რაც უნდა დავარქვა სოფლის გამგებელიც იყოს პირდაპირი არჩევითი.